დღეს პრეზიდენტი სააკაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებსაც შეხვდა და განაცხადა, რომ ადგილობრივი არჩევნები აუცილებლად სამაგალითოდ უნდა ჩატარდეს. პრეზიდენტმა პოლიტიკურ ძალებს მოუწოდა მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდონ საარჩევნო პროცესს. სააკაშვილმა ასევე ისაუბრა ოპოზიციის ზოგი კანდიდატის სენასაარჩევნო კამპანიაზე და განაცხადა, რომ ბევრი მათგანი ტყუილ დაპირებას იძლევა. მართული პარტიის ერთი პასუხისმგებლობა არის ის, რომ მიუხედავად ყველა სიძნელისა, მაქსიმალურად შეინარჩუნოს რეფორმებისა და აღმშენებლობის კურსი და ბოლომდე მიიყვანოს დაწყებული საქმე, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. საბოლოო სტადიაში შედის საარჩევნო კამპანია და მე ფიქრობ, ჩვენ როგორც ყველაზე კარგად ორგანიზებულ და წამყვან პოლიტიკურ ძალას საქართველოში გვაქვს ორმაგი პასუხისგებლობა. ერთი პასუხისგებლობა არის ის, რომ არსებული კურსი რეფორმების აღმშენებლობის, მიუხედავად ყველა სიძნელისა, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოში მძვინარებს ახალი ტალღა ეკონომიკური კრიზისის, შევინარჩუნოთ მაქსიმალურად და ბოლომდე მივიყვანოთ დაწყებული საქმე, და მეორე ის, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს სამაგალითოდ, ვერავინ ვერაფერზე ვერ მოგდოს, ვერ დაგდოს საფუძვლიანად ბრალი, ან ვერ მოგდოს შარი. იმიტომ რომ ამას აქვს როგორც შიდა პოლიტიკური, ასევე საგარეო პოლიტიკური ჩვენი უსაფრთხოების თვალსაზრისით დიდი მნიშვნელობა. ამ მეორე საკითხს ჩვენ საგულდაგულოდ მუშაობთ საერთაშორისო დამკვირვებლებთან, უცხოელებთან ერთად, და მიმაჩნია, რომ ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი ბოლო ხანებს საარჩევნო კომისიის მხრიდან წარმოუდგენელი ხელმისაწვდომების კუთხით ჩვენი მედია საშუალებების, მე არ ვიცი, არ ვიცნობ საარჩევნო კამპანიას ბევრგან მსოფლიოში, სადაც ყველა პარტიას ამდენი საათი შეუძლია ყველა არხზე ილაპარაკოს, სადაც ყველა პარტიას შეუძლია ყველა არხზე, მათ შორის ამ არხებისთვის წამგებიან კუთხით რეკლამა განათავსოს, და ეს რა თქმა უნდა შეუმჩნეველი არ დარჩა, მათ შორის არც უცხოელ დამკვირვებლებს. ამავე დროს მინდა თქვა, რომ მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს მეტი პასუხისმგებლობისკენ. ხა მე არ ვლაპარაკო იმ ხალხზე, ვინც ღიად არის დაკავშირებული საქართველოს მტერთან, საქართველოს ტერიტორიის ოკუპანტთან. ხა იმათ პასუხისმგებლობაზე, მათი პასუხისმგებლობა მოწოდება ნიშნავს ლისტავზე სახარების კითხვას, ეს არ არის ჩვენი ფუნქცია. საზოგადოება მათ, მე ფიქრობ, ვერდიქტს გამოუტანს. მე ვლაპარაკობ იმ პოლიტიკურ ძალებზე, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ არიან საქართველოს შიდა პოლიტიკური პროცესის მონაწილეები, მოქმედებენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და თამაშობენ წესების დაცვით. ჩვენც ყოფილვართ ოპოზიციაში და გახსოვთ, რომ ჩვენი დაპირებები იყო ძალიან მინიმალური. ჩვენ დავპირდით ხალხს 5 ჰექტარზე ნაკლები მიწის გადასახადებისგან განთავისუფლებას, პენსიის გაორმაგებას, 14-მარიანი პენსიის მაშინ, ძველი დავალიანებების გასტუმრებას და ბავშვებისთვის დარიგებას სახელმძღვანელობის პირველ კლასელებში. მინიმუმზე მინიმუმი დაპირებები იყო, იმიტომ რომ ჩვენ დავპირდით იმას, რაც იყო რეალურად გვეგონა სწორედ შესრულებად. და იცით, რომ იმაზე ბევრად მეტი გაკეთდა და როგორც ლოზუნგი ამბობს, გასაკეთებელი კიდევ ბევრად უფრო მეტია. მაგრამ როცა ხალხი პარიკაშია ჩავარნილი თავის რეიტინგების კლების გამო და პირდება ტელევიზიით, მათ შორის რეკლამებში, საერთოდ ყველაფერს ამ მსოფლიოში, და მალე ალბათ მარსზე და მთვარეზე გაფრენას დაპირდებიან ხალხს, ეს უკვე არანაირ ჩარჩოში არ თავსდება. პირდებიან უფასო თლიან ჯანდაცვას, უფასო წამლებს, უფასო ყვებას, უფასო მგზავრობას, უფასო ცხოვრებას, კომუნიზმს უკვე აყვანილ უმაღლეს რანგში. და ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა ჩვენ ხალხს ძალიან უჭირს, მაგრამ ნუ რა ვის, ნუ გონია, რომ გაჭირვება რამე კავშირში არის იმასთან, რომ ადამიანი გაჭირებული შეიძლება უფრო ადვილად გაასრულო. ჩვენ გავს ბევრი გაჭირებული, მაგრამ ნამდვილად არ ყავს, არამოაზროვნე და გაუთვითცნობიერებელი საზოგადოება. საზოგადოებას აქვს ძალიან სწორი ინსტინქტები. მე ფიქრობ, ეს არჩევანები და სხვა ჩვენს რომ დაითვალო მათი დაპირებები, რასაც ყოველდღე უკვე ემატება, აბა ვინმეც დაპირდება და ყოველდღე უკვე იღებს კოსმიურ მასშტაბებს. იაპონიის ბიუჯეტი რომ გადაამრავლო 10-ჯერ საქართველოს ბიუჯეტი, რა მოსატანი, ეს არ იყოფა ამ დაპირებების ნახევრის შესრულებასაც კი. ხა რატო გონია, რომ ჩვენი ხალხი იმდენად
მიამიტია რომ ყველაფერ ამას დიდი ყოვზით შეყლაპავს და იქნება მოდი კი რაღაც ისურეს პიდე მაგრამ მოდი მიცემ ხმას იქნება აიცი იქნება მართლა კომუნიზმი დაამყაროს მეორე დღეს ჩვენ ქვეყანაში ესე დიდი ხანია აღარ მსოფლიოში აღარ მსჯელობს და მითუმეტეს საქართველოში ჩვენი მთავარი პოლიტიკური კაპიტალი ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის როგორც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლაპარაკობს დაგროვილი ამ წლების განმავლობაში არის ის რომ ჩვენ არასდროს ზედმეტს არ დაუპირდებით და რასაც პირდებით ის უნდა შევასრულოთ ჯობია ნაკლები დაუპირდეთ და მეტი შესრულდეს და ჯობის ბზობლი არ დაელევა და ბევრად მეტი გვინდოდეს ჩვენ გულში მაგრამ არასდროს ტყუილი არ უნდა თქვათ თავარი პოლიტიკური კულტურა რაც მე მიმაჩნია ამ პოლიტიკურმა გუნდმა და ნაციონალურმა მოძრაობამ დაამკვიდრა საქართველოში სადაც კულტურა სიმართლის თმის მოდის გულწრფელად თქვა თითქმის არ არსებობდა პოლიტიკაში თავარი რაც ჩვენ მოვიტანეთ ეს არის თავარი სტანდარტი ჩვენ ყოველთვის ვამბობთ სიმართლეს ან როგორც მინიმუმ არ ვამბობთ ტყუილს და ვერასდროს ვეღარავინ ვეღარ რააქციოს ტყუილი პოლიტიკის კეთების ინსტრუმენტად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ გვინდა ყველა ეს ცვლილება რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ შეუქცევად იყოს და თუ გვინდა გადარჩეს საქართველო ამ უზარმაზარ შტორმს ეკონომიკური კატასტროფის რომელიც ჩვენ გარშემო ძვირვალებს და რა თქმა უნდა ჩვენზეც ახდენს გავლენას რეგიონში ევროპაში და მთელ მსოფლიოში მე ფიქრობ რომ ჩვენ მიუხედავად საქართველოს დანგრევის მოსულნე ძალის და ქვეყნის ხელმძღვანელობის ერთ-ერთი ქვეყნის ხელმძღვანელობის ყველა მცდელობის ამარჩენებს ჩავატარებთ ორგანიზებულად შვიდად ჩვენ ყველა წინასწარ ვიცით რომ ვიღაცები აუცილებლად იყურებენ წინასწარ არჩევნები გაყალბდა ეს თამაშის წესები გახდა უკვე კიდევ ერთხელ მე ყვილი გახდა ინსტრუმენტი პოლიტიკის კეთების ვისაც უნდა ეს დაიჯეროს ალბათ გულში მაინც არ ჯერა საჯაროდ შეუძლია დაიჯეროს მაგრამ კიდევ ერთხელ მე ჩვენ მართლა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ როგორც პრაქტიკულად ყველაფერი გავხსენით საარჩევნო კომისია გამჭვირვალე გახდა მედია და ტელევიზიები თრიად ხელმისაწვდომი გახდა ასევე ხელმისაწვდომი გავხადოთ საარჩევნო დღის პროცესი გამჭვირვალე ყველასათვის და კარგი რაც არის რომ მიუხედავად ამ ნეგატიური ტენდენციებისა არსებობს ასევე მე ნახე რომ იგივე მეორე აქცია სხვადასხვა ადგილებში მაინც ერთი ნაწილის პოლიტიკური სპექტრის რიტორიკა გახდა უფრო პროფესიული, უფრო საქმეზე კონცენტრირებული. სერიოზულ ხალხში რადიკალიზმი მოდაში აღარ არის პოლიტიკოსების გულის ხო? და ნამდვილად როგორც არსებობს ნეგატიური ტენდენციები, ასევე უკვე არსებობს დადებითი ტენდენციები ზოგადად პოლიტიკური სპექტრის გაჯასაღების. პირველად შეიძლება კიდევ ერთხელ მეორე მთელი ამ პერიოდის და ამ ბოლო 15-16 წლის განმავლობაში. ესეც ალბათ ნაწილობრივ ჩვენი მიღწევა და რა თქმა უნდა ეს არის ის რომ საზოგადოება არის ძალიან დაიხვეწა და ძალიან ბევრი ინფორმაცია და გამოცდილება მიიღო ძალიან მოკლე დროში. თქვენ ყველა მოიარეთ სოფელ საქართველო, მეც ახლა სოფლიდან მოვედი. ამ წუთში გავიხადეთ ქალაქში ამოსული ფეხსაცმელები, მაგრამ თქვენც ეს ზუსტად ალბათ ასევე და მე მინდა მოვისმინო რა ინფორმაცია ჩამოიტანეთ კონკრეტულად რას გვავალებს ხალხი რა უნდა გაკეთდეს იმისათვის რომ ოდნავ მაინც ნაწილობრივ ეტაპობრივად გამოჯობესდეს კიდე იმ სწორი მიმართულებით წავიდეს ხალხის მდგომარეობა და რა არის ასევე რას არ ვარ რას გეუბნებათ ხალხი რა გავაკეთეთ არასწორად და რა არის შესაძლებელი და გამოსასწორებელი იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი ღვთავარი გაკვეთილია ყველა საარჩევნო კამპანიის ჩვენ იმიტომ კი არ დავდივართ რომ ხალხს მოუყვეთ ამასფერებს თუ რას პირდებით. პირველ რიგში დავდივართ იმისათვის, რომ ჩვენ გავიგოთ ზუსტად, რაც ისაც ყოველდღურად უნდა ვაკეთებთ, მაგრამ საარჩევნო კამპანიის დროს ეს არის განსაკუთრებით ძაფრად, თუ ხალხი რას გვავალებს, რა არ მოწონს ხალხს, რისი შეცვლა უნდა და რა მოწონს და რისი გაგრძელება ასევე მათ ინტერესებს შედის და გაათმაგება და ბევრად მეტი